ინგლისის მომღერალი ჰასან როკვა მოგვითხრობს ნადური სიმღერების შესახებ. სიმღერას იწყებს მოძახილი, პასუხობენ შემხმობრები მაღალი ბანით. კლავი იწყებს მოძახილი, ზემოდან ჩაერთვის გამყივანი პირველი ხმა. ქვემოდან კლავ უხმობენ შემხმობრები. ამის შემდეგ სიმღერაში შემოიჭრება დაბალი ბანი, რითაც იქმნება ოთხმიანობა. ქართული ხალხური სიმღერები თავისი აგებულებით და მრავალფეროვნებით არცერთი სხვა ხალხის სიმღერებს არ გავს. ნადური სიმღერები შეუქმნიათ არამარტო ნადის გასამხიარულებლად, არამედ შრომის ნაყოფიერების გაზრდისათვის. შრომის სიმღერების მრავალხმიანობისათვის უცხოელ მკვლევარებსაც მიუქცევიათ ყურადღება. ისინი ერთმად აღიარებენ ამ სიმღერების თვითმყოფადობას, მაღალ მუსიკალურ ღირსებას და შესრულების სირთულეს. ზოგიერთ მათგანს პოლიფონიურობის სამშობლოდ საქართველო მიაჩნია. ამიერიდან ქართული ოთხმიანი სიმღერა დადასტურებული ფაქტია. იგი უნიკალურია მსოფლიოს მუსიკალურ ფოლკლორში.